გამიშვული პროექტი დაფინანსებულია რეგიონული განვითარების პროგრამის ფონდიდან. Unda daigos 760 მეტრი გზა, ასფალტი და სავარაუდოდ აღნიშნული პროექტი დასრულდება ერთ კვირაში, მაქსიმუმ 10 დღეში. Გარდა ამისა, ამ სოფელში მიმდინარეობს სოფლის პროგრამები, სოფლის პროგრამით გათვალისწინებული სამუშაოები. Ეს არის ძირითადად გზების რეაბილიტაცია. Zog მონაკვეთებზე ხდება betonis, ფენილის მოწყობა, zogan ხდება მთის ქანით და მოშანდაგება. Აღნიშნული სამუშაოებიც მიმდინარეობს და საბოლოო ვადა, დასრულების ვადა არის 15 სექტემბერი. Ჩვენ ახლა ვიმყოფებით ცხადაძეების უბანში, სადაც მიმდინარეობს მოასფალტების პროცესი. Აი ეს მოასფალტების პროცესი და ეს პროექტი გაყოფილია ორ ნაწილად. Პირველი პროექტი ითვალისწინებს 760 მეტრის დასრულებას და შემდეგ გაზაფხულისათვის დასრულდება კიდევ დანარჩენი მონაკვეთი. Სულ უნდა შესრულდეს 1550 მეტრი. Ასევე მიმდინარეობს სოფლის მხარდამჭერი პროგრამის ფარგლებში სოფელში სხვადასხვა მიმართულებით მუშაობა. Კერძოდ ეს გახლავთ ვარდოსანიძეების შაქარიშვილების უბანში დაიგო 60 მეტრზე ბეტონის გზა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო იმ უბნისათვის. Ასევე შეკეთება სასაფლაოსთან მისასვლელი გზა ღვინჯილია ბოგვერაძეების უბანში და კიდევ ნებიერიძეების და კაპანაძეების უბანში. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან ეს გზა საერთოდ არ არსებობდა, მოხრეშილი არ იყო და ეს გაკეთება წელს. Ასევე გაკეთება საუბნო წყალსადენები, რომელიც დაწყილია და მუშაობის პროცესი მიმდინარეობს ეხლა. Შევიკრიბეთ დღესაც ჩვენ, შევამოწმეთ მიმდინარე პროცესი. Ჯერჯერობით არ იქნა შენიშვნები მიცემული და დაველოდებით მუშა პროცესს რამდენიმეობაც იქნება მომავალში. Აღნიშნული მონაკვეთი სამუშაო ითვალისწინებს ასფალტო ფენოლის ორი ფენა ასფალტებეტონის დაგებას 5 სანტიმეტრ 20 სანტიმეტრით 6 მეტრის სიგანით და 760 მეტრო სიგრძით იქნება ეს მონაკვეთი დაგებული. Და კეთება კიდევ გრუნტის სანიაგური არხები. მისულ ბედეგზე. Სამუშაოს ალბათ დავამთავრეთ ჩვენი გასწრებით ერთი კვირის განმავლობაში. მეტი არ დავჭირდებით. Thank you.